Георги Марголашვილის მხრიდან ციხეში მყოფი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების შესაძლო შეწყალება მაჟორიტარული არჩევნები უმრავლესობის ახალი ლიდერის კანდიდატურა ეს იმ საკითხთა არასრული ჩამონათვალია, რომელზეც დღეს პარლამენტის თავმჯდომარე მისაუბრა. გენო სიყმაშვილი გაეცნო პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებებს და ისახლა პირდაპირ ეთერში გაგაცნობთ დეტალებს. გენო, გისმენთ. საღამოშუბობისა დავით ოსუფაშვილი დღეს ჟურნალისტების კითხვებს დაახლოებით 1 საათის განმავლობაში პასუხობდა. ერთ-ერთი ყველაზე მწვავე კითხვა კი მომავალი საპარლამენტო არჩევნების კვლავ მაჟორიტარული სისტემით ჩატარებას ეხებოდა. პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ თემაზე კოალიციაში ერთიანი პოზიცია არ არსებობს და 2016 წლის საარჩევნო სისტემის შეცვლა კოალიციის დაშლას გამოიწვევს. ამიტომ დღეს ეს შეუძლებელია. თუმცა ამიტომაც არ იზიარებს არასაპარლამენტო ოპოზიციის ის ნაწილი, რომელმაც პროპორციული სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ ხელმოწერების შეგროვება დაიწყო. ამის შესაძლებლობა დღეს არ არის. და კიდე გეუბნებით, თუ მეუბნებით, რომ მოდი ეს საკითხი ასე გადაწყდეს და დავშალოთ კოალიცია, გეუბნებით, რომ არა, ამ საკითხის გამო კოალიციის დაშლაზე მე პირადად არ წავალ. იმიტომ რომ ვიცი, რომ ეს იქნება ქვეყნისთვისაც უფრო დიდი უბედურება დღეს და არჩევნებისთვისაც უფრო დიდი უბედურება, იმიტომ რომ არჩევნები ჩატარდება დღეს მოქმედი სისტემით. მიზეს, რომ ახლა რომ ესრულება განხორციელდეს, უმრავლესობა დაიშლებაო, ასე იცის ნაციონალური მოძრაობის ნამსხვრევების მიერ შეკოწიწებულმა უმრავლესობამ, ეს ყველაფერი ძალიან ბეწვეკიდია, ეს არის მოცემულობა, მაგრამ ტყუილა გონია ხელისუფლებას, რომ მათი ეს სურვილი ასრულებადია და ესე მდორე ჩაივლის უარი საკონსტიტუციო ცვლილებაზე და საარჩევნო სისტემის შეცვლაზე. დავით ოსუფაშვილმა დღეს მიხეილ სააკაშვილის იმ განცხადებაზეც გააკეთა კომენტარი, რომელშიც ოდესის გუბერნატორმა თქვა, რომ გიორგი მარგველაშვილის როლი პოლიტიკასა და ისტორიაში განიზომება იმით, შეეწყალებს თუ არა ის მერაბიშვილ სახალაიასა და გიგი უგულავას. პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით მსგავსი განცხადებები ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს არ წაადგება. ამასთან ოსუფაშვილმა განაცხადა, რომ შეეწყალების უფლება პრეზიდენტის დისკრეცია და პასუხისმგებლობაც მას ეკისრება. დარწმუნებული ვარ, პრეზიდენტი მარგველაშვილი პროცედურებში დაიცავს საქართველოს კონსტიტუციას, ხოლო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში მიიღებს გადაწყვეტილებას ქვეყნის სასიკეთოდ კონსტიტუციის ფარგლებში და იმ პრინციპებიდან გამომდინარე, რასაც უნდა ეფუძნებოდეს შეწყალების აქტი. ის პასუხსაგებს თავად და პირადად იმაზეც, რასაც გააკეთებს და იმაზეც, რასაც არ გააკეთებს. კიდევ ერთი თემა საქართველოსში ბოლო პერიოდში პრორუსული ძალების გააქტიურება იყო. დავით ოსუფაშვილის შეფასებით ეს გამოწვეულია იმით, რომ კრემლი თავისი პროპაგანდის შედეგებით საქართველოსში უკმაყოფილოა. ამასთან პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, რუსეთის მსგავსი ქმედებები ყოველთვის წარუმატებელი იქნება. არ იქნება სწორი ამ მოვლენებისადმი წაყრუება და ესე ვთქვათ ხელისაქნევა, მაგრამ არც ის იქნება სწორი, რომ რაიმე განსაკუთრებულ ტრაგედიები შეექმნათ ამისგან. მე ვერ ხედავ იმის საშიშროებას, რომ ქართველმა ხალხმა ერთჩვენიერ დღეს პროპაგანდის გავლენით თუ არ ვიცი სხვა რამის გავლენით უცებ გადაწყვიტოს, რომ კი ჩვენ მზად ვართ დაუბრუნდეთ რუსეთთან უმცროსი ძმის სტატუსს. დავით ოსუფაშვილი ჟურნალისტებთან კითხვა პასუხის რეჟიმში ურთიერთობის გაგრძელებას მომავალშიც დააპირებს და ის ტრადიციულ სახეს მიიღებს.